Δες, σε quelle via Mapot, i mi tro sopra metà da mias. Un da ta interesse fraziere. Cioè σε quelle via Mapot, i mi tro bolo tlebs ganmalobashi, vetsnierebs da finanseba sakartveloshi, ramden germe kaizarta. Mirebit levandeli trista, cioè am pelis arian sore vetsnier. ჩვენ ძალიან გვეამაყება და ძალიან გვეხარია მეცნიერების კვირეული ფესტივალი, უბრალოდ ჩარშან კვირეული ერქვა, მათ შედარებით მცირე მასშტაბით ჩატარდა. წელს ვატარებთ მეცნიერების ფესტივალს მთელი ერთი კვირის განმავლობაში. ამ შაბათ კვირას ვიწყებთ ექსპო ჯორჯიათი. მთელი კვირის განმავლობაში ყველა მოწინავე უნივერსიტეტში იქნება ღონისძიებები სტუდენტებისთვის, მოსწავლეებისთვის და შემდეგ შაბათ კვირას დავაგვირგვინებთ ბაკის პარკში კონცერტით და ასევე რამდენიმე ღონისძიებით. მე მინდა ვთქვა, რომ ცნობის მოყვარეობა ამოძრავებს კაცობრიობას წინ და ამ ცნობის მოყვარეობაში რა თქმა უნდა ახალგაზრდებს მიყავთ წინ ჩვენი სამყარო და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მეცნიერება ეს არ არის ასაკიანი დოქტორების საქმე. მეცნიერება ეს არის ყველა ჩვენგანი საქმე. გვაინტერესებს პასუხები იმ შეკითხვებზე, რაც გვაქვს ყოველდღიურ შეკითხვებზე ნებისმიერი მიმართულებიდან და ამ ერთ კვირაში ჩვენ შევკრიბეთ თბილისში ისეთი მეცნიერები, რომლებმაც ფაქტიურად უკანასკნელი სიტყვა თქვეს თავთავის მიმართულებით. ცერნი არის აქ, ჩვენი მოწინავე მეცნიერები და ინსტიტუტები არიან აქ, იაპონელი მეცნიერები, გერმანელი მეცნიერები მოწინავე, ოღონდ მსოფლიოში ვინც კი ვინმეა მოწინავე აქ არის და მე მინდა ყველას თქვენი დახმარებით მოუწოდო ბავშვებს, სტუდენტებს, დასრულებს, ასაკოვნებს ყველანი მობრძანდნენ ამ შაბათ კვირას ჩვენს ფესტივალს. მე ვფიქრობ, რომ დღეს ძალიან მნიშვნელოვან ტრადიციას ეკება საფუძველი თბილისი, იმიტომ რომ თბილისი მასპინძლობს მსოფლიოს სხვა წამყვან ქალაქებთან ერთად, მასპინძლობს მეცნიერების და ინოვაციების ფესტივალს. მე ვფიქრობ, დღეს არავის აღარ ეპარება ეჭვი, რომ განათლება არის თავარი მამოძრავებელი ძალა მეცნიერების, ინოვაციის, ახლებური მიდგომების. ჩვენ საუბრობ განათლების ახალ შინაარზე, ახალ ტექნოლოგიებზე, ამ ტექნოლოგიების ფორმირებაზე, კრიტიკული აზროვნების განვითარებაზე ახალგაზრდებში. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ყველა ორგანიზატორს და მონაწილეებს, წარმატებულ გიგოს. ყველა სულოცავ ამ შესანიშნავ დღეს. მეცნიერების ფესტივალი არის საჭირო ყველა ჩვენთაგანისთვის. მეცნიერება არის მომართული მომავლისკენ და ის, რომ თბილისში უკვე ტრადიციად იქცა მეცნიერების ფესტივალი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ქვეყანა სერიოზულად ფიქრობს მეცნიერების განვითარებაზე და ფიქრობს იმაზე, რომ მეცნიერება გახდეს ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი. რაც საშუალებას მოგცეთ, ვიყოთ ძალიან წარმატებული.